მოდი მივუბრუნდეთ ისევ ჩვენს ბურგერების მაგალითს და ამჯერად შევხედოთ თვითონ ამ მაღაზიის თუ სტენდის თუ რაც არის ამისი მფლობელის გადმოსახედიდან როგორი უნდა იყოს სრული შემოსავალი თითო საათში. ხო, ანუ ეს ვიცით რომ ბურგერის საათში მონაცემებია, ვთქვათ ფასი თუ არის 9 რაღაც, მაშინ რაოდენობა არის 2 ბურგერი საათში. ასე რომ სრული შემოსავალი გვაინტერესებს და ეს იქნება უბრალოდ ფასის ნამრავლი რაოდენობაზე, ხო? ფასის ნამრავლი რაოდენობაზე მოგცემს სრულ შემოსავალს კონკრეტულ საათში, სხვადასხვა შემთხვევისთვის. და მოდი გამოვიკვლიოთ ეგ ამბავი ზუსტადაც. ანუ პატრა გრაფიკი გავაკეთოთ. მოდი ავდგებით ამას დავაკოპირებ. გავიმარტივოთ ცოტა ცხოვრება და გადმოვიტანოთ ქვემოთ და ქვემოთ გვექნება ესეთი ახალი ცხრილი. აქ იქნება ფასი, აქ იქნება რაოდენობა და აქეთ იქნება სრული შემოსავალი. და უბრალოდ ამათი ნამრავლები მოგცემს თითოეულ შემთხვევაში სრულ შემოსავალს. ესე იგი, თუ 2 ბურგერი გაყიდე და თითო ღირს 9 ლარი, ესე იგი 18 ლარი მიიღე. თუ 8 ლარი ღირს და 4 ცალი გეყიდება საათში, ყოველ საათში მიიღებ 32 ლარს, ხო? ანუ 4 ცალი გაყიდე 8 ლარად. შემდეგ 9 ჯერ 5 ნახევარი იქნება 45.50 კი არა 49.50. შემდეგ ესეც იქნება 49.50, იმიტომ რომ 10 ჯერ 4.5 არის 45 და კიდევ 1 ჯერ, ანუ 4.5 უნდა დავუმატო, ასე რომ ესეც იქნება 49.50. ამათი ნამრავლი არის 32 და ბოლოს გვაქვს 18. ესე იგი სხვადასხვა შემთხვევა განვიხილეთ და თითოეული ფასისთვის გარკვეული რაოდენობა იყიდება საათში და გვაძლევს აი ასეთ მონაცემებს. ახლა ზემოთ რომ დაუბრუნდეთ ამას, შეგვიძლია შევხედოთ გრაფიკის ენაზე, რომ ა შემთხვევაში მაგალითად სიმაღლე წარმოადგენს ფასს, ესე იგი 9 ლარს შეესაბამება, ხო? და სიგანე წარმოადგენს რაოდენობას, ანუ 2 გაიყიდა საათში. ანუ აი ეს მართკუთხედი რაც მივიღეთ, ეს მართკუთხედი წარმოადგენს სრულ შემოსავალს, ანუ ეს შეესაბამება სრულ შემოსავალს. შემდეგ თუ განვიხილოთ მომდევნო მართკუთხედს, აქ გვაქვს უკვე სიმაღლე არის 8, ხო? ანუ სიმაღლე იქნება ფასი, ხო? 8 და რაოდენობა 4 უნდა იყოს, მაგრამ ძალიან ზუსტი ნახატიც არ არის, ვერ დავიკვეხნი მაგით. ასე რომ ეს მართკუთხედი აქ რაც მივიღეთ, არის შესაბამისი B შემთხვევაში სრული შემოსავლის საათში. შემდეგ C შემთხვევაში გვექნება, ანუ ესე იგი ეს მართკუთხედი არის C, ეს მართკუთხედი არის D, ანუ სრული შემოსავალი D შემთხვევაში, ეს იქნება E და ეს არის F. ახლა მოდი ავდგეთ და ვთქვათ სრული შემოსავლის გრაფიკი ავაგოთ რაოდენობის მიხედვით. ესე იგი, ცოტა დიდ გრაფიკს გავაკეთებ, რომ კარგად დავიტანოთ ეს ყველაფერი. ანუ აქეთ გქონდეს გადაზომილი სრული შემოსავალი და აქეთ იყოს უბრალოდ რაოდენობა. და მოდი აქ დავიტან. ესე იგი 10, 20, 30, 40, 50 და ეს იქნება ესე იგი 5, 10, 15 და 20. დაახლოებით ასე. ახლა მოდი ვნახოთ თითოეულ შემთხვევაში რაოდენობის მიხედვით როგორ გამოიყურება, ანუ რა მონაცემები გვაქვს ამ გრაფიკზე. როცა რაოდენობა იყო 2, მაშინ სრული შემოსავალი იყო 18, ესე იგი სადღაც აი აქ არის 2 და სადღაც აქ არის 18, ანუ ეს მონაცემი. შემდეგ როცა რაოდენობა იყო 4, 32 იყო, ანუ ესე იგი 4 არის აქ, 32 არის სადღაც აი აქ. როცა რაოდენობა იყო 9, აი აქ, ესე იგი 50-თან ახლოს ვართ, ანუ სადღაც აი აქ. იგივე რიცხვი არის, როცა 11-ია რაოდენობა, ანუ სადღაც აი აქ. როცა რაოდენობა არის 16, 32, ანუ აი აქ ვართ, სადღაც აი ესე. და როცა რაოდენობა არის 18, სრული შემოსავალიც იყო 18. და თუ დაუკვირდებით ეს რასაც გავს, ეს არის უბრალოდ პარაბოლა, რომელსაც რქები აქვს ქვემოთ. ესე იგი რაღაც აი ესეთი ტიპი გამოგვივიდა, ამობრუნებული პარაბოლა, ხო? და ნუ თუ დაუკვირდებით ზუსტად 5 როცა იქნებოდა ფასი, ანუ აქ 5 ნახევარი და 4 ნახევარი არის, ხო? და ესე მერყევთ. ზუსტად 5 რომ ყოფილიყო ფასი, მაშინ ანუ აი რაოდენობა გამოგვივიდოდა 10 და აი ეს იქნებოდა მაქსიმალური ნიშნულობა და იქნებოდა 50. ნუ ცოტა აცდენილია, მაგრამ მაინც. ანუ დაახლოებით აი ესე შეგვიძლია დავაკავშიროთ 50 იქნებოდა ეს. ახლა წინა ვიდეოდანაც შეგვიძლია გავიხსენოთ,
ესეთი რაღაც, რომ როცა ვართ ისეთ ფაზაში, სადაც ფასში გვაქვს მცირე პროცენტული ცვლილება, 9-დან ჩამოვედით 8-ზე, ეგ არის მცირე პროცენტული ცვლილება ფასში, მაგრამ ამ დროს რაოდენობაში არის დიდი პროცენტული ცვლილება, იმიტომ რომ 2-დან გადავედით 4-ზე, ეს 4-ს არ გავს, როგორც თქვი, აქ უნდა იყოს, მაგრამ 2-დან გადავედით 4-ზე, ხო, 2-დან 4-ზე, 100%-იანი ცვლილება არის. ეს ნიშნავს, რომ ვართ ელასტიურ ფაზაში და თლიანად ეს მონაკვეთი შეგვიძლია განვიხილოთ როგორც რაღაც ელასტიური. და შემდეგ ამ მონაკვეთზე, პრინციპში ეს შემეძლო უფრო ბოლომდე შემევსო ალბათ. შემდეგ ამ მონაკვეთზე უფრო ახლოს ვართ რეალურად ერთეულოვან ელასტიურობასთან, ხო? ესე იგი, ერთეულოვანი ელასტიურობა. იმიტომ რომ რეალურად პროცენტული ცვლილება და უпростоრად რაოდენობაში პროცენტული ცვლილება და ფასში პროცენტული ცვლილება არის თანაბარი გარკვეულ წერტილას, მაგრამ ამ მიდამოშიც საკმარისად ახლო არის იმისთვის, რომ გარკვეულ მიახლოებაში ვთქვათ, რომ ერთეულოვან ელასტიურობასთან ვართ ახლოს, ხო? აი გრაფიკზე ეს იქნება ეგ. და ამის შემდეგ უკვე მოდის მონაკვეთი, სადაც პირიქით ფასში გვაქვს დიდი პროცენტული ცვლილება, მაგრამ რაოდენობაში გვაქვს მცირე პროცენტული ცვლილება, რაც ნიშნავს, რომ არაელასტიური არის ეს, ესე იგი, ასე დავწერთ. და ახლა მოდი დავუკვირდეთ იმას, თუ როგორ რეაგირებს სხვადასხვა უბანზე როცა ვართ, სხვადასხვა გრაფიკის სხვადასხვა ადგილას როცა ვართ, როგორ რეაგირებს სრული შემოსავალი ფასის ცვლილებაზე. ესე იგი, როცა ვართ ელასტიურ მიდამოში, მაგ შემთხვევაში ფასის შემცირებით, მოდი დავუკვირდეთ, ხო, რიცხვებს შევხედოთ თუნდაც. თავიდან თქვით, რომ ელასტიური გარემოა, ხო, ეს მონაკვეთი არის, მოიცა, იგივე ფერით შევავარ, ეს მონაკვეთი არის ელასტიური მონაკვეთი. როცა ფასი მცირდება, იზრდება სრული შემოსავალი. ესე იგი, შეგვიძლია ჩავწეროთ, რომ ფასის შემცირება არაელასტიურ გარემოში, მოდი TR-ს დავწერ, total revenue, სრული შემოსავალი, იწვევს სრული შემოსავლის ზრდას. შემდეგ, როცა ვართ ერთეულოვან მონაკვეთზე, როცა გვაქვს ერთეულოვანი ელასტიურობა, ამ შემთხვევაში ისევ გარკვეული მიახლოებით, ერთეულოვანი ელასტიურობა რეალურად ერთ წერტილასაა ესე მათემატიკურად, მაგრამ ასევე შეგვიძლია ვთქვათ, რომ გარკვეულ მიდამოში გვაქვს ერთეულოვან ელასტიურობასთან სიახლოვე, ხო? და ამ სიახლოვეში, როცა ფასი ეცემა, დაახლოებით მუდმივი არის total revenue, სრული შემოსავალი. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის const, მუდმივი. ეს კარგად არ ჩანს, მაგრამ ხო, ეგ მიწერია, მუდმივი მიწერია. და ბოლოს, როცა ვართ არაელასტიურ ფაზაში, რაც არის ეს დანარჩენი ფაზა აქ, ხო? ესე იგი, გვაქვს არაელასტიურობა. ამ შემთხვევაში თუ დავუკვირდებით, ფასი ეცემა და ფასი სულ ეცემა აქ პრინციპში, მაგრამ როცა აქ ეცემა ფასი, სრული შემოსავალი იკლებს. ესე იგი, ფასის კლება ასოცირდება სრული შემოსავლის კლებასთან. რაც პრინციპში ლოგიკური არის, რომ დავფიქრდეთ, იმიტომ რომ სანამ ვართ ელასტიურ ფაზაში, როცა გვაქვს თქვათ, მართკუთხედების ენაზე შეგვიძლია ვილაპარაკოთ. 9-დან 8-მდე რომ ჩამოვედით, სიმაღლე შემცირდა ოდნავ, მაგრამ სიგანე გაიზარდა, სიგანის გაზრდით უფრო მეტი მივიღეთ, ვიდრე სიმაღლის შემცირებით დაგვაკლდა, ხო? ამის ფართობი სიმაღლის შემცირებით ოდნავ შემცირდა, მაგრამ სიგანის გაზრდით მეტად გაიზარდა. ეს ნიშნავს იმას, რომ რეალურად მცირე პროცენტული ცვლილება გვაქვს ფასში, მაგრამ დიდი პროცენტული ცვლილება გვაქვს რაოდენობაში. და ამიტომ გადაწონის დიდი პროცენტული ცვლილება რაოდენობის და მეტი შემოსავალია, ხო? ეგაა მთელი ლოგიკა. მაგრამ რაღაც დროის შემდეგ, პირიქით არაელასტიურ ფაზაში როცა ვართ, გვაქვს დიდი პროცენტული ცვლილება ფასში, მაგრამ სანაცვლოდ მცირე პროცენტული ცვლილება გვაქვს რაოდენობაში და ამიტომ ვერ ვიღებთ მეტ შემოსავალს. პირიქით, ნაკლები შემოსავალი გამოგვდის. ეფექტურად ეს ამ მართკუთხედის ფართობი გვიმცირდება. და შესაბამისად ვიღებთ ასეთ სურათს. ელასტიურობის სხვადასხვა მაჩვენებლისთვის ასე გამოიყურება სრული შემოსავალი.